ჯე ვიყიდე პური 240 ლარი ყიდა. რა 240 ლარი? მანახე ჩეკი. 2.40, ბიჭო, წერტილი აქვს შუაში. მინდა გვეგო 10000 ან 30000 ლარი. რა კი, გოგო? და სულ გაუფერა. პეიბოქსის რეკლამას უყურებდი. გინდა მოიგო ფულიო და კი მეთქი. მერე სახლში კისძახებით მოიგებ მაგას. ომარიკო დადე ეგ შაქარი დაიპნევა და დაგვესვებიან ჭიანჭველები. ხო ნუ გათამაშება და თავის წესები აქვს. პეიბოქსის აპარატიდან ქმნი პირად კაბინეტს და უთითებ ტელეფონის ნომერს. 10 ბილეთს გვჩუქნიან და მერე ყოველ გადახდილ 10 ლარზე პეიბოქსიდან ერთი ბილეთი კიდე გემატება. ანასტასია პეიბოქსი რომელია? შენ რო წაგებული 20 ლარი ჩაურიცხე თეკლას ტელეფონზე? ჯერ ეს ერთი არ წამიგია. თეკლამ გვერდზე გამახედა და შეცვალო დომინოს კენჭები. და მეორე შენ რას მიკონტროლებ მე ვის რას გადაურიცხავ? ესე იგი რასაც ჩოულობ, თეკლას და თიკოებს ახარჯებ. მაგას ჯობია ოჯახში ჩემოიტანო ბარაქა დაადგება. ომარიკო დადე მეთქი ეგ შაქარი. მოგამტვრევ ხელებს იწოდე. ეგ სამი თვის წინ მოხდა და ხელფასი ჯერ არ ამიღია მე მგონი. დე თურმე ჩემი კლასიელი გიორგის დედა საერთოდ არ ჭამს შაქარს. პესუკი უწევსო ასე თქვა. ხო და შეეშვი და აპნევ მაგას. ესე იგი როგორც შევთანხმდით ანასტასია, ხელფასს რო აიღებ, ის წიგნების თარო ხო უნდა ვიყიდოთ. ის ლამაზი შარვალი შენთვის, პალტო ჩემთვის და შეხედე რა გააკეთა რა. და ერთი კილო შაქარი. ჯე ვიყიდე პური 240 ლარი.